მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საბა და მე ვარ საბა და YouTube-ზე მაწერია საბსონა. მე ანუ უნდა გადამეღო შემდეგ ეპიზოდში, როგორც წინა ეპიზოდში გითხა, ეს უნდა გადამეღო, ანუ სახლის აშენება რა, გამოსვლა, მაგრამ მატერიალები ესენი დავაგროვე მარტო და ძალიან ბევრი დამრჩა ჯერ მატერიალები, რომ აი ეს მთლიანად ამოვთხარო და შევავსო და ამიტომ რომ ბოდიშს გიხვდით. წინა ეპიზოდში კიდევ, როდესაც მატერიალებს ვაგროვებდი, აი მოვითვინიერე ასეთი კატა და კიდევ მოვითვინიერე, ოღონდ სკა შემდეგი მომენტი ხა და გამომეკიდა და კიდევ მოვითვინიერეთ ფუფუ. ფუფუ! თაფლი მოჯუ გოგო. ხო, მეგობრებო, მოვითვინიერეთ. კარგი მეგობრებო, დღევანდელ ეპიზოდში ჩვენ რაც გვავალია არის უნდა გამოვთხაროთ, ანუ უნდა გავაკეთოთ, ანუ სახლიდან ქეივში ჩასასვლელი. ანუ გავხსნით და სახლიდან პირდაპირ ჩავალთ ქეივში. კარგი, მოდი დავქრათოთ ახლა ჩვენ PKX-ი, ორი ცალი PKX-ი. აქედან ეს მოვტეხოთ და შევუდგეთ საქმეს. მეგობრებო, იმედია ფუფუ ხელს არ შემიშლის და უცებ არ დავარტყამ. იმედი მაქვს. დავიწყოთ ახლა ქვევით ჩათხრა. მეგობრებო, როდესაც ღრმა, მეგობრებო, ანუ როდესაც ღრმა ჩავთხრი, იქნება ზომბების ხმა, ამიტომ ბოდიშით, მაგრამ ცოტა უნდა ავწიოთ ამაში ხმას. იმედია, ჩემი ხმა ძალიან ზუდად არ იქნება. ოი, დავიმონტეს pickaxe. უკვე მეგობრებო, მესმის მგონი ზომბის ხმა. დავაჭიროთ ობროს, იმიტომ ნებოს მომიშლის მთელი ის. აი, მეგობრებო, გავაგრძელოთ ეხა თხრა და ხო, მეგობრებო, შემდეგ ან დღეს ღამე ვაპირებ მატერიალების მოგროვებას. მოვაგროვებ მატერიალებს და როდესაც მატერიალებს მოვაგროვებ, უკვე ავაშენებთ სახლს, მერე რაღაცეებს გავლაშქრავთ, ჩავალთ სამაინინგოდ, ვიშოვით ძალიან ბევრ დაიმონდებს, მერე full diamond armor-ი გვექნება, ვიშოვით ობსიდიანებს, გადავალთ ნეზერში. მეგობრებო, აი რას ვიძახდი? მეგობრებო, კინაღა აუ მეგობრებო, ეხა არ მოვკვდე. აუ მეგობრებო. აი მეგობრებო, რას ვიძახდი აი? ეხა ეს შეიძლება ძალიან დიდი არის შანსი რომ მოვკვდეს და მოგვიწევს ფუფუც საფლავის გაკეთება. აი ზუსტად ნიკა TMG-სას როგორც დაემართა, ისე დამემართა ახლა ამ მომენტში ზუსტად მე. გადავრჩი და მეგობრებო, აი ანუ what the fuck bro, ვიდეო გამოვა ძალიან ცოტა ხნიანი. კაი, ეს მაღა რო გავლაშქროთ მაშინ. მოდი აქ ჩემი ძმა შენ. მოდი აქ. აქ ეს ამოვაშენოთ ასე. მეგობრებო, აი პირდაპირ მაღაროს მივაგენით. იმედია კარგი მაღაროა. მეგობრებო, ძალიან ბევრი მობია. რაც ნამდვილად არის ცუდი. მეგობრებო, სად გადავრჩი? მეგობრებო, აი ამას ქვია გადარჩენა. მეგობრებო, რაღაცა მჭირდა ძალიან ცუდად ვთამაშობ, თან HP დაკლებული ჩამოვედი. ვაიმე მეგობრებო, რაღაცა მჭირს და ძალიან ცუდად ვთამაშობ. დროზე ფარი. ფარი დროზე. მეგობრებო, რაღაცა დამემართა და უცბად ძალიან ცუდად ვითამაშე და ხეები არ ჩამომიტანია. უნდა ავიდი ახლა ძალიან უცბად აქ ასე გადასასვლელი გავაკეთოთ და პირდაპირ უკვე ავიდეთ. უთხარე. ავიდეთ მოდი ზევით, მეგობრებო და. ჩამოვიტანოთ ხეები. ეს ხე მინდა. იქედან არ მოვაკლებ ამ ერთ ცალს ავიღებ, მაგრამ რომელიც მგონი არ მეყოფა. გავალ გარეთ და კარგად ღამეა, მოდი ჯობს არ გავიდეთ, დავიძინოთ და ხვალ გავიდეთ. მეგობრებო, რამდენი მობი არის იმ მაღაროში, ძალიან ბევრი მობია. რაც ძალიან ცუდია. აქ ხეები უკვე ძალიან ბლომად გაიზარდა. დავრგე აქ რამდენი ხეებით მომჭერი. მეგობრებო, ტელეფონი მიჯდება. აი კრიპერი მეგობრებო, აი რაც არ მინდოდა ის. მოვიდა. რა ფეთქდე? 2 და 3. მოვკალეთ მეგობრებო ეს კრიპერიც. მოდი აქ ეს ერთი ცალი ხე მოვჭრათ. შევიდეთ სახლში. ეს ამოვკეტოთ. აქ ჩავდოთ ვარგისი ნივთები, რაც ავიღეთ. ჩემი კატა კნავის. ეხა ავიღოთ. ასაკეთ. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით. აქ ავიღე ეხა ესენი და მოდი გავიდეთ და გავლაშქროთ მაღარო. ერთ ტმაში რატომ მოვკალე არ ვიცი, მაგრამ ოკეი. მგონი არ ვიპოვე ერთად ცუდი მაღარო. მედია ბოლოში არ გამიცრუებს იმედებს. კარგი, გავიდეთ მეგობრებო აქეთ და ოპა სკელეტონი. მიდი გაარტყი ზომბებს, მეორესაც. მათ დასცხეს მეგობრებო ერთმანეთს. მაინც და მაინც სკელეტონი არ მოკვდა. კრიპერ მიშველე. კრიპერ ძმა რატომ მიმატოვე? მოდი. მოდი ჩამეხუტე. ოჩა. ახლა ავიღებ მეგობრებო ამ ქვალებს და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო დაგიბრუნდით, აქედან დავქრავთე ქვალებიდან დავქრავთე თორჩები და ერთი სტაკი თორჩი და წავედით ახლა გავაშოროთ ისევ კაშალასქრად ქეივის. და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა მე ხო, არა, არა, გადავრჩით ეს ხო. კარგია, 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 თუ არა? მგონი არა. მგონი არ გადავრჩით. რაც ცუდია. ცუდია. არა მეგობრებო, მთლიანად წყალია. კარგი, მოდი ჩვენ ეხა უნდა გავაგრძელოთ ისევ თხრა ქვევით და ქვევით და შეიძლება მივაგნოთ ისევ და ისევ კარგ მაღაროს. ეს წყალი ძალიან ღრმად ჩამოვიდა აქ, რაც საშუალებას მაძლევს. თუ ადვილად იმას ვქნა, ჩამოვიდე და კარგი მეგობრებო, ამაზე ვიძახდი, რომ იმედია ბოლოს არ გამიცრუებს მეთქი. იმედებს მეთქი. და რა თქმა უნდა, გამიცრუა იმედები. იმედები. მას მერე მივხედავ. ასე მეგობრებო. ასე და აქედან დავიწყოთ ახლა თხრა. კარგი მეგობრებო, როცა მაღაროსთან მივალ, როდესაც მაღაროსთან მივალ, მაშინ დაგიბრუნდებით. აბა კარგად და გიბრუნდებით რა. მეგობრებო, ეს ის ჩვენი რკინა. და სადღაც არის აქ ახლო-მახლოს მაღარო, იმიტომ რომ ზომბების და რაღაცეების ხმე მესმოდა. ეს ჩვენი რკინა და აი გამართლება ამას ქვია. გადადი შენ. მეგობრებო, იქ ზომბებმა და იმათმა ერთმანეთს დაუშვეს. კარგით მეგობრებო. ამას მე როდესაც ამ მაღაროს გამოვიკვლევ, აქ კიბე კი არის შესასვლელი და მოდი ამოვიყვანოთ აქ ეს ზომბები და მოვკლათ ბარემ ყველა. ორი წუთით ამოვიყვანოთ ეს ერთი, ეს მეორე. შევჭამოთ აქ ეს. მეგობრებო, ძალიან, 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 ძალიან მარე ვიპოვე მაღარო. რაც კარგია. იქეთაც არის ლავა. მეგობრებო, რა უნდა ამბობ, რა ულიმიტო სიცოცხლეა აქ. ავიხილოთ, მოდი. რკინა უჭირავს ხელში. ძალიან მჭკვიანი ზომბები არიან და მე მოკლა, ხო იცი? ბიჭო. რა დებილი ზომბი ხარ? ამოდი. ეგ ნახოთ ერთი აქ რამე. რკინა ან რამე ხო არა? რა თქმა უნდა, არა. არ რკინა და არც არაფერი. კარგი, მოდი. მე ხა ავალ აქ ავიხილები და ჩავალ და ეს მაღაროც მივალუთოთ. ოღონდ მანამდე ეს ასე დავნიშნო ჯვარივით. აი ასეთი დანიშნული მექნება. კარგი, მოდი ახლა ჩავიდეთ ჩვენ ქვევით და გამოვიკვლიოთ აქ რა ხდება. ბარო ძმებს. ტრუსიკი გიჭერთ ძმებს? მოდი აქ შენ. ჩემი და გაიქეცით. გავიქცეთ ძალიან დაბალ ორიზე დამტოვა, რა დემეიჯი აქვს ხალხნო. ძალიან დიდი დემეიჯი აქვს. ძალიან, ძალიან დიდი. უა, ჰარდქორში მე რამდენჯერ გადავრჩი? ჰარდქორში უკვე მე რამდენჯერ გადავრჩი, მეგობრებო, არ ვიცი. ძალიან, ძალიან გამიმართლა. და ძალიან მიმართლებს. რაც ჩემთვის კარგია. მე მეგონა დაბალი HP-ზე კრიპერი და იმიტომ გავუთამამდი და თურმე ძალიან დიდ HP-ზე ყოფილა. კარგი, მოდი საჭმელი გვითავდება. მაგრამ არა უშავს. ვიმყოფინებთ. ავიხილოთ ახლა დაველოდოთ აქ ახილვას. და იქ სკელეტონი გაჩნდა. რაც არის ძალიან ცუდი. ჩემთვის ძალიან ცუდია. შეიძლება ახლა პროებს მისთვის. არა რთული, მაგრამ ჩემნაირი ნუბებისთვის ნამდვილად რთულია. მოდით. მოდი აქ. ოპა. გაარტყი, მიდი ზომბს. ზომბს არ ხვდება იმენ. მიდი ყოჩაღ ზომ. მოდით მეგობრებო. ეს სკელეტონი მომკლათ, რომ იმას ტვინი გამიღუნა. ძლივს არ მოკვდა, არ გაღუნა ტვინი? Stop that. აქედან ჩამოვიდა კაი, რომელიც არ გვარტყამს, არ ირტყმევინება. კრიპერი ვახსენე მეგობრებო, ახლა წეღან გულში ჩავიფიქრე ხა. კრიპერი გამომეყიდება მეთქი და კრიპერი გაეძრო. კარგია, მომწონხარ ღორო. მის მოტეხვა მაინც მაცადეთ. თქვენ ის მებარტვით. არ იყო ძალიან ბევრი რკინა. თანაც საერთოდ. იმედია ლავა არ გადაგესხმევა და არ გადამესხმევა თავზე. მოდი მოვკლათ აქ ეს. თვითონ მოიკლას თავი უფრო სწორად. ესეც მოკლათ. კარგი მეგობრებო, რამეს თუ ვიპოვი, ან რკინა, ან გოლდი, ან ესეთი რაღაცეები, მაგ შემთხვევაში დაგიბრუნდებით. კარგად. მეგობრებო, ესეც რკინა. ციცალი.